მოგესალმებით. მე ვარ მეგიტ ალახაძე, გეოგრაფიის მასწავლებელი, ვასწავლი მე-11 კლასს. დღევანდელი ჩვენი შეხვედრა განკუთვნილია მე-11 კლასის მოსწავლეებისათვის და დღეს ჩვენ ვისაუბრებთ მსოფლიოსთვის ისეთ გლობალურ საკითხზე, როგორც არის მსოფლიოს გლობალური ეკოლოგიური პრობლემები. აუცილებლად დღეს ჩვენ შევეხებით კლიმატის ცვლილების ზოგად საკითხს, გავაკეთებთ მის ზოგად მიმოხილვას და ყოველი შემდეგი გაკვეთილი უფრო დეტალურ ინფორმაციით იქნება დატვირთული კლიმატის ცვლილების მიმართულებით. ასევე მინდა გითხრათ, ჩვენი გაკვეთილის მიზანი დღეს ჩვენ განვიხილავთ თუ რას ნიშნავს ეკოლოგიური კრიზისი და საერთოდ გლობალური ეკოლოგიურ პრობლემებს რატო უწოდებთ გლობალურს. აუცილებლად განვიხილავთ ისეთ საინტერესო საკითხს, როგორიც არის კლიმატის ცვლილება, რაც მთელ მსოფლიოს და არა მარტო კონკრეტულ რეგიონს და ეროვნულ დონეზე მნიშვნელოვანი არამედ ყველას აწუხებს და თანაბრად ყველასთვის საყურადღებო საკითხს წარმოადგენს და აქაც რამდენიმე საინტერესო რესურსის დახმარებით შევეცდებით გარკვეული ანალიზი შემოგთავაზოთ და შევეცადოთ, ესე ვთქვათ, გავაკეთოთ ამ მოცემულობის განხილვა. მე ახლა მინდა უშუალოდ გადავიდე ეკოლოგიურ კრიზისზე, თუ რას ნიშნავს ეკოლოგიური კრიზისი. მოგეხსენებათ მას შემდეგ, რაც ადამიანი, კაცობრიობა თანდათან უფრო აუმჯობესებს საკუთარ ტექნოლოგიებს და რა თქმა უნდა მიღწევებს, კიდევ უფრო მზარდი ხდება ადამიანის გავლენა ბუნებაზე, რაც რა თქმა უნდა ერთგვარ დაძაბულობას ქმნის. სწორედ ამ დაძაბულობის შედეგია ის, რომ დღეს ადამიანი ძალიან ერევა გარემოში, ცვლის ეკოსისტემას, ცვლის ბუნებას და შესაბამისად ის ბიოლოგიური წონასწორობა, რაც აქამდე იყო დედამიწაზე, ეტაპობრივად ირღვევა და სულ უფრო და უფრო რთულდება სიტუაცია. აი სწორედ ეს ყველაფერი აისახება შემდეგ კრიზისში და როდესაც ჩვენ ვამბობთ, რომ ეკოლოგიური პრობლემაა, უკვე ძალიან დიდი ხანია ეს ყველაფერი გაცდა მხოლოდ პრობლემის არსს და გადავიდა სერიოზულ საფრთხეში და რა თქმა უნდა შემდგომ უკვე რასაც ჩვენ ვუწოდებთ კრიზისს. მოდით გავაკეთოთ ზოგადი მიმოხილვა საერთოდ ეკოლოგიური პრობლემები რასთან არის დაკავშირებული. მე თავში ვახსენე ადამიანის საქმიანობა, ვახსენე თანამედროვე ტექნოლოგიები, განვითარება, წინსვლა, ადამიანის მოთხოვნილება, მზარდი მოთხოვნილება, რაც დაკავშირებულია გარემოს ათვისებასთან. აი სწორედ ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, პირდაპირ კავშირშია მოსახლეობის რაოდენობის მატებასთან, ინდუსტრიალიზაციის დაჩქარებულ ტემპთან. თუ ჩვენ ვისაუბრებთ მოსახლეობის რაოდენობის თვალსაზრისით, აქ აუცილებლად უნდა გამოვყოთ მსოფლიოს მოსახლეობის სწრაფი ზრდა, განსაკუთრებით კი ამ შემთხვევაში ურბანული პროცესები, ანუ ქალაქის მოსახლეობის ზრდა. მოგეხსენებათ, ქალაქში ეკოლოგიურ პრობლემებს კიდევ უფრო მკვეთრად აღვქვამთ და უფრო მეტად, ასე ვთქვათ, თვალხილულია, რადგან სიმჭიდროვე უფრო შესაბამისად მაღალია ქალაქის მოსახლეობის, ქალაქის ფერსაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, ასფალტის ფერს, შენობა ნაგებობების ფერს, რადგან ამ დროს უფრო მეტად შთაინთქმება, რა თქმა უნდა, სითბო, შესაბამისად განსხვავებულია, იცით კიდევაც ქალაქის ტემპერატურა მისი გარეუბნის ტემპერატურაზე. ამაზე ცოტა მოგვიანებით სქემაზე განვიხილავთ კიდევაც სწორედ აი ამ საინტერესო მაგალითს. ახლა მე ისევ ვუბრუნდები უშუალოდ ეკოლოგიური პრობლემებს და რა თქმა უნდა გამომწვევი ფაქტორები გარდა მოსახლეობისა და ინდუსტრიალიზაციისა ბევრი რამ გახლავთ. ზოგადად ჩვენ ეს ყველაფერი შეგვიძლია ჩამოვთვალოთ, მაგრამ არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ ეს ყველაფერი იწვევს გარკვეულ ცვლილებებს. რომელია ეს ცვლილებები? ეს არის ტროპიკული ტყეების კარგვა, გაჩეხვა, ასევე ამას ემატება ზომიერი სარტყლის ტყეების ფართობების კარგვა. პედოსფეროს დაბინძურება, ხომ? მინდვრების, პესტიციდებით, ასე ვთქვათ, დაბინძურება და სხვადასხვა ქიმიკატებით. ეპიდემიების მზარდი ტენდენცია, რაც შემდგომში, რა თქმა უნდა, მსოფლიოსთვის ერთობ მნიშვნელოვან საზრუნავს წარმოადგენს. ასევე ჰიდროსფეროს დაბინძურება, ატმოსფეროს დაბინძურება, რაც საერთო ჯამში გეოგრაფიული გარსის ყველა სფეროს დაჭუჭყიანებას იწვევს და უკვე მივდივართ საერთო კლიმატის ცვლილებაზე. რიგ შემთხვევებში ადამიანებს სკეპტიკური დამოკიდებულება აქვს კლიმატის ცვლილებასთან მიმართებაში, თუმცა ამაზე კიდევ ცოდნა მოგვიანებით ვისაუბრებ. ახლა მე ისევ მინდა დაუბრუნდე იმ მნიშვნელოვან ფაქტორებს, რომელსაც მე თქვენ ახლა უკვე წარმოგიდგენ სქემის სახით, სადაც ჩანს თუ რა არის მთავარი ზემოქმედება ადამიანის, რაც უარყოფით ფაქტორად გვევლინება. თავში ვახსენე მოსახლეობის მზარდი ტენდენცია და ასევე საზოგადოების საწარმოო და არასაწარმოო საქმიანობა. თავისთავად საწარმოო და არასაწარმოო საქმიანობა იყოფა ინდუსტრიალიზაციით, ტრანსპორტის, ტურიზმის და რა თქმა უნდა ტრანსპორტის მიმართულებით. რაც მთავარია საწარმოო
ასე ვთქვათ, მოთხოვნა და საწარმოო საქმიანობა საბოლოო ჯამში იწვევს დიდი რაოდენობით ბუნებრივი რესურსების მოპოვებას, გამოყენებას. მთელ მსოფლიოში არის კიდევაც ამაზე მოთხოვნა და ეს ყველაფერი კი, რა თქმა უნდა, გარემოს აუარესებს. არ ჩათვალოთ, რომ მხოლოდ ეს ფაქტორებია მნიშვნელოვანი, არანაკლებ მნიშვნელოვანია ის ზოგადი ფაქტორები, როგორიც გახლავთ, მაგალითად, სამხედრო, ეკონომიკური, სოციალური და პოლიტიკური ფაქტორები. თითოეული ეს ძალიან დიდ გავლენას ახდენს, რა თქმა უნდა, ჩვენს გარემოზე და ჩვენს ბუნებაზე. ვიდრე უშუალოდ გადავიდოდე კლიმატის ცვლილებაზე, მე ასევე მინდა შეგახსენოთ ერთი რამ, რომ მსოფლიო დღეს ეკოლოგიური პრობლემების მიმართულებით დგას რამდენიმე საფრთხის წინაშე. ეს, რა თქმა უნდა, ერთი ვერ იქნება, რადგან როდესაც ვსაუბრობთ გლობალურ პრობლემებზე, ასეთ შემთხვევაში არ არსებობს ცნება სახელმწიფო საზღვარი. არ არსებობს ისეთი დამოკიდებულება, რომ მხოლოდ ეს არ აუშავს რეგიონალურია, ან ეროვნულ დონეზე ხდება. საერთო ჯამში აუცილებლად გავლენას იქონიებს მსოფლიოზე. შესაბამისად, ეს გულისხმობს იმას, რომ ჩვენ ყველა ერთობლივად, გლობალურად, კოორდინირებული ძალისხმევით უნდა შევძლოთ აღნიშნული პრობლემების მიმართულებით მუშაობა, გარკვეული ღონისძიებების შემუშავება, რაშიც როგორც სამთავრობო, ასევე არასამთავრობო ორგანიზაციები ერთვებიან. მოგეხსენებათ კიდევაც, რომ არსებობს ესეთი ორგანიზაციები, ამაზე ჩვენ შემდგომ გაკვეთილებზე ვისაუბრებთ, რომელსაც აქვთ კონკრეტული ღონისძიებების ერთგვარი ნუსხა, თუ რა უნდა გააკეთოს კონკრეტულმა სახელმწიფოებმა, რეგიონებმა ამ მიმართულებით. ვუბრუნდები ისევ ეკოლოგიურ პრობლემების მიმართულებებს და უნდა გამოვყოთ, რა თქმა უნდა, სასმელი წყლის დეფიციტი და საერთოდ სუფთა წყლის დეფიციტია საუბარი არა მარტო სასმელ წყალზე, რაც ძალიან ბევრი რეგიონისთვის სერიოზულ პრობლემას წარმოადგენს. ჩვენ უკვე ვახსენებთ ტროპიკული ტყეები, განსაკუთრებით მწვანე ფილტვების სახელწოდებით ცნობილი ამაზონის ტყეები და ასევე აღმოსავლეთ აზიის ტერიტორიაზე მდებარე ტყეები, რომელიც მსოფლიოს ჟანგბადის მიწოდებაში ერთ-ერთ უმნიშვნელოვანეს როლს ასრულებს. ასევე ძალიან საინტერესოა, რა თქმა უნდა, ატმოსფეროს დაბინძურების მიმართულებით დიდი რაოდენობით სითბური აირების დაგროვება. ჩვენ შემთხვევაში ყველაზე მეტად აქცენტი სწორედ ნახშირორ ჟანგზე CO2-ია გაკეთებული და რაც მთავარია, წყლის ჰიდროსფეროს დაბინძურება, ხომ? რაც მსოფლიო ოკეანეებს სერიოზულ პრობლემებს უქმნის და იწვევს ბიომრავალფეროვნების შემცირებას, ეკოსისტემების ზოგადად დეგრადაციას და რა თქმა უნდა, სხვადასხვა მნიშვნელოვანი მცენარეთა და ცხოველთა სახეობების რაოდენობრივ შემცირებას. მოდით მიახლა უკვე უშუალოდ მინდა გადავიდე კლიმატის ცვლილების ზოგად მიმოხილვაზე და დავიწყო ერთი საინტერესო ექსპერიმენტით, რომელიც არც თუ ისეთი კეთილი ექსპერიმენტია, მაგრამ არსებობს ამისი მაგალითი, ეგრეთ წოდებული ბაყაყის სინდრომი. წარმოიდგინეთ, რომ ძალიან მდუღარე ცხელ წყალში ჩავარდა ბაყაყი, რომელსაც მყისიერად ექნება რეაქცია და ძალიან სწრაფად ამოხტება. მაგრამ წარმოიდგინეთ, რომ თბილ წყალში ჩასვათ ბაყაყი და ნელ-ნელა წყალი თბება, ის ამას ვერ გრძნობს და რა თქმა უნდა მოიხარშება. ეს ანალოგი მოვიტანეს სწორედ იმიტომ, რომ თვალნათლივ დაინახოს თითოეულმა ჩვენგანმა, რაც ის ხდება, რაც ხდება ჩვენს გარშემო, ასე ვთქვათ, მოვლენები, რაც ვითარდება, მეტნაკლებად შევიგრძნობთ, თითქმის ვერ შევიგრძნობთ. შესაბამისად, არ გვაქვს ამაზე უკავშირი, არ გვაქვს შესაბამისი რეაქცია და დროთა განმავლობაში საბოლოო ჯამში სერიოზული ჯანმრთელობის ეკოლოგიური საფრთხის წინაშე დადგება მსოფლიო. ანუ მე ამით მინდა ვთქვა, რომ კლიმატის ცვლილება მიმდინარეობს ნელა, მაგრამ თუ ის არ შეჩერდა, თუ ამ მიმართულებით არ იმუშავა კონკრეტულმა, ასე ვთქვათ, ღონისძიებებმა, შესაბამისად პროცესი კიდევ უფრო მეტად გართულდება. რაც შეეხება კლიმატის ცვლილების უფრო ესეთ გეოგრაფიულ საფუძვლებს, მინდა ასევე ერთი საინტერესო მაგალითი მოგითხროთ, როდესაც ადამიანებს ვესაუბრებით კლიმატის ცვლილებაზე, აქვთ ცოტა არ იყოს სკეპტიკური განწყობა. ეს სკეპტიკური განწყობა რაში გამოიხატება? თუ კლიმატი იცვლება და დედამიწაზე თბება, მაშინ რატომ არის ისევ ზოგიერთი ადგილი, სადაც ცივა? რა თქმა უნდა, ასეთ შემთხვევაში მნიშვნელოვანია ყურადღება გავამახვილოთ ორ ცნებაზე. საერთოდ რა არის კლიმატი და რა არის ამინდი. ამინდი მოგეხსენებათ, ეს უკვე იცით თქვენ წინა კლასებიდან, ეს არის ისეთი მეტეოროლოგიური მოვლენების, ნალექის, ტემპერატურის,
ქარების ერთობლიობა, რა თქმა უნდა, რომელსაც აქვს გარკვეულ დროსა და გარკვეულ მონაკვეთში, ასე ვთქვათ, გარკვეული გამოხატულება. ანუ ეს არის ტროპოსფეროს ქვედაფენების მდგომარეობა გარკვეულ დროსა და გარკვეულ ადგილზე. მაგრამ თუ ჩვენ ვისაუბრებთ კლიმატი, ჰავა, მაშინ ეს არის უფრო გრძელვადიანი, სეზონის და გრძელვადიან პერსპექტივაში განმეორებადი ამინდის ერთობლიობა, რომელსაც თავისთავად გრძელვადიანი დაკვირვება უდევს საფუძვლად. და ძალიან რთულია მხოლოდ ერთი დღის, ან ერთი კვირის, ან თუნდაც ერთი თვის და გარკვეული სეზონის ამინდებით ჩვენ ვისაუბროთ ზოგადად კლიმატის ცვლილებაზე. მოდით ახლა მივყვეთ კიდევ უფრო მნიშვნელოვან საკითხს, როგორიც არის დედამიწაზე საერთოდ სითბური ბალანსი. რა ხდება ასეთ შემთხვევაში? მოგეხსენებათ, ატმოსფეროს ჩვენთვის დამცველობითი ფუნქცია გააჩნია, ის ერთგვარ სითბურ რეჟიმს უნარჩუნებს დედამიწას და თუ ჩვენ შევხედავთ აი ამ საინტერესო სურათს, მარტივად შეგვიძლია წარმოვიდგინოთ, რა ხდება, ასე ვთქვათ, როგორ ხდება დედამიწაზე აი ამ ბალანსის, ენერგიის ბალანსის განაწილება. ძისგან მოწოდებული ენერგიის გარკვეული, რა თქმა უნდა, რაოდენობა კერძოდ 50% დედამიწის მიერ შთანთქმება, მაგრამ აქაც მარტივად რომ გადავანაწილოთ 100%-დან 50-ს შთანთქავს დედამიწა, 30% ასე ვთქვათ, აირეკლება და 20% ღრუბლებში შთანთქმება. აი სწორედ აი ამ შეკავების პროცესში, იმ სითბოს შეკავების პროცესში ძალიან დიდ როლს თამაშობს სწორედ სითბური გაზები. ეს სითბური გაზები, რა თქმა უნდა, აირები, შესაძლებელია იყოს არა მარტო ნახშირორჟანგი, ასეთი ასევე გახლავთ აზოტის ოქსიდი, რა თქმა უნდა, მეთანი, რაც გარკვეულ, ასე ვთქვათ, ადამიანის საქმიანობასთან და გარემოზე ზემოქმედების სხვადასხვა ზემოთ ჩამოთვლილ ფაქტორებთან არის დაკავშირებული. როდესაც საუბრობთ ასევე ტემპერატურის მატებაზე, არაფრით შეიძლება არ განვიხილოთ ესეთი საინტერესო სქემა. ჩვენ აქ ვხედავთ უკვე მსოფლიოს პირობითად ერთ-ერთ ქალაქს, ასე ვთქვათ, სადაც ხედავთ კიდევაც თუ როგორ იცვლება ტემპერატურების ხაზი ქალაქის სხვადასხვა ნაწილებში თვალსაზრისით. კერძოდ, რაც უფრო გარეუბანია ტერიტორია, მით უფრო ნაკლებია ტემპერატურა და ხედავთ კიდევაც უშუალოდ ქალაქის ცენტრში როგორი მაღალია ტემპერატურული გუმბათები. ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, ერთგვარ მიკროკლიმატიც განაპირობებს, რის შედეგადაც ვიღებთ, რომ უფრო მაღალია ტემპერატურა ქალაქში. ასევე ამას ემატება, როგორც წეღან ჩვენ აღვნიშნეთ, ქალაქში მოსახლეობის სიმჭიდროვე, ქალაქში არსებული შენობების ფერი და იცით კიდევაც, ხომ? ჩვენ ვახსენებთ შთანთქმა, რაც უფრო მუქია სხეული, შესაბამისად უფრო მეტ სითბოს შთანთქავს, რაც უფრო ღია ფერის არის სხეული, ამ შემთხვევაში თეთრი სხეულები, მაგალითად, ყინულით დაფარული ტერიტორიები და თოვლით დაფარული ტერიტორიები ფაქტობრივად სითბოს 95%-ს აირეკლავს. და აქ უკვე მინდა შეგახსენოთ ისეთი ტერმინი, ცნება, როგორიც გახლავთ ალბედო, ეს გახლავთ ძისგან მოწოდებული სხივური ნაკადის არეკლის სიდიდე, რომელსაც პროცენტებში გამოსახავენ და სწორედ 95% აირეკლება იმ სითბოსი, რაც მიეწოდება თეთრი ფერის სხეულებს. თუმცა ქალაქში, რა თქმა უნდა, ეს ვითარება ფიზიკურად ვერ გვექნება. და ვიდრე მე უშუალოდ გადავიდოდე რა თქმა უნდა, ჩვენს ისეთ მნიშვნელოვან საკითხზე, სადაც აუცილებლად უნდა შევეხოთ თუ რა გავლენა აქვს ადამიანს გარემოზე, მე მინდა ასევე წარმოგიდგინოთ ერთი საინტერესო, ასე ვთქვათ, სურათი, სადაც ჩანს მსოფლიოში ქვეყნების მიხედვით ეკოლოგიური დავალიანების დღეები. რას ნიშნავს ეს ყველაფერი? მოკლედ, ესეთი გლობალური ნაკვალევის ქსელი არსებობს, რომელიც იკვლევს ქვეყნებს თავისი ეკოლოგიური დავალიანების თვალსაზრისით, აქ რა იგულისხმება? აქ იგულისხმება არსებული ბუნებრივი რესურსების გამოყენება, რა რაოდენობით იყენებს, როგორ უფრთხილდება გარემოს, რა თქმა უნდა, ამ თვალსაზრისით და შესაბამისად ვიღებთ გარკვეულ დღეებს. მაგალითისთვის, თუ ჩვენ გავითვალისწინებთ წინა წელს, 2019 წლის 29 ივნისს დადგა დაახლოებით ეს დღე, ანუ როდესაც მსოფლიოში მოხდა შემდეგი რაღაც, რომ დედამიწაზე უფრო მალე ამოიწურა ის რესურსი, ვიდრე მას წლიდან წლამდე ჰქონდა, ესე ვთქვათ, განსაზღვრული. შესაბამისად, უკვე დავიწყეთ მომავალი რესურსების გამოყენება. თქვენ შეგიძლიათ შეხედოთ სწორედ აი ამ სქემას და დაინახავთ კიდევაც, რომ ყველა ქვეყანა
ქვეყანას განსხვავებული აქვს, გააჩნია თავისთავად ეს თითოეული ქვეყანა, როგორ უფრთხილდება გარემოს, რამდენად მაღალია ემისიები, როგორია მათი ასე ვთქვათ რესურსების გამოყენება. ყველასთვის განსხვავებული იქნება, თუმცა შეიძლება რა თქმა უნდა უფრო ადრე დადგეს სწორედ ეს დავალიანების დღე, ვიდრე ჩვენ ველოდებით. და ბოლოს, რაც მთავარია, თითოეულმა ჩვენთაგანმა უნდა ვიცოდეთ, რა დიდი მნიშვნელობა ენიჭება გარემოს გაფრთხილებას. მინდა გითხრათ, რომ კლიმატის ცვლილების მიმართულებით თითოეული თქვენგანის როლი, ჩვენი როგორც პიროვნების როლი ძალიან მნიშვნელოვანია. არ ჩათვალოთ, რომ მე თუნდაც ჩემი დღის რუტინით, დღის რეჟიმით რამე გარკვეულ, ასე ვთქვათ, ცვლილებას ვერ ავსახავ, ან არ, ასე ვთქვათ, ვიმოქმედებ გარემოზე. ამ შემთხვევაში თითოეული ჩვენგანი ვართ სწორედ იმ, ასე ვთქვათ, მთავარი როლის მატარებლები, რაც შემდგომში კლიმატის ცვლილებით სახით გვევლინება. ამიტომ თქვენ იცოდეთ, რომ დღის რუტინა, თქვენი, ასე ვთქვათ, ენერგოდამზოგავი, ასე ვთქვათ, დამოკიდებულება უმნიშვნელოვანესია კლიმატის ცვლილების საკითხში. ახლა უკვე მინდა დაგემშვიდობოთ, გისურვოთ წარმატებული დღე, მომავალ შეხვედრამდე, საუკეთესო დღეებს გისურვებთ.